Მოგესალმებით, გიორგი გაგნიძე, პოლიტიკური პარტია შეცვალა საქართველოს თავმჯდომარე. Მინდა მიმართო ქართულ ოცნებას. Ჩვენ პრინციპში მიმართეთ რამოდენიმე თვის წინ, თუმცა გამახმაურება არ მოყვა ამას. Da, kidev ertkhva minda ro vtkvat shevtavazdot chveni tavi, shemdeg sakitkan dakavshirebit. Moklet, me movdivar biznesidan politikashi, imito ro vrolot qelshi amomevida es rats khdeba sakartveloshi da kargat gaverkvie sakhmtsipo shesqvdebis sistemis kharvezebshi. Amitom tvoi tsitro sakartvelos byudzheti aris 17 miliardamde და ამის ნახევარი ხარჯება ტენდერებით. Ჩვენ შეთავაზებული მდგომარეობა შემდეგში რომ დაახლოებით თუ ჩვენ მიგვიშვებენ რა თქმა უნდა სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოში სრულად უანგაროთ აღჭირდება არც ხელფასები, არც კამები, არაფერი, სრულად უანგაროთ ჩვენ 4 წელიწადში შეგვიძლია ამოვათავისუფლოთ ყველაზე მინიმუმ 4 მილიარდი ლარი. Ეს 4 მილიარდი ლარი ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ ფიზიკური პირების სესხების სუბსიდირებაში. Დღეს მდგომარეობით არის დაახლოებით 2 მილიარდ ლარზე მეტი ყოველწლიური ხარჯი სესხების ჩვეულებრივი ჩვენი მოსახლეობის და ფაქტიურად არაფრისგან, ანუ სისტემის გასწორებით, შესყიდვების სააგენტო სისტემის გასწორებით, მათ შორის კარტერული გარიგებების გაბათილებით და ტექნოლოგიური ცვლილებით, უბრალოდ გამოჯობესებით, ამას მივახცევთ ძალიან მარტივად. Თუ უფრო სიღრმისეულ დაშვებას მოგცემთ, სამჯერ უფრო მეტი თანხა მოთავისუფლდება და შესაბამისად შეგვიძლია მე უკვე შეგიძლიათ მე უკვე გამოიყენოთ ეს თანხები, ეს იქნება სოფლის მეურნეობა თუ განათლება და ასე შემდეგ. Უფრო კონკრეტულად ეს არის ჩვენ მომართ ძალიან სიღრმისეულად გარკვეული ამ სახელმწიფო შესყიდვებში როგორც გითხარით და ჩვენ ვიცით ყველა ეგრეთ წოდებული ხვრელი საიდან ხდება თანხის კარგვა მილიარდებზეა საუბარი ეს ხალხმა არ იცის და ნუ ძირითადად ეს თქვათ დახვეწა ხდება ამ სისტემის მე მინდა რომ მაქსიმალურად ასე თქვათ მათვე საუბრო დიპლომატიურ ენაზე და მინდა რომ შევთავაზო ჩვენი თავი როგორც მეგობარი და არა როგორც ოპოზიცია როგორც რომელიც ერთმანეთთან უბრალოდ კინკლაობს და რეალურად ხალხზე არ ფიქრობს. ანუ ჩემი სრულია რომ ხალხზე ვიფიქროთ, მე ჩემ თავს გთავაზობთ სრულებით უანგაროთ და თუ არ გამოთ თქვენ არაფერს არ კარგავთ, ხო? ანუ არც პიარს ჩაურევთ აქ არავის. ეს იქნება ჩვენ შორის დახურული თქვათ შეხვედრების თუნდაც საშუალებით. Თავი არის რომ ხალხს დავეხმაროთ, იმიტომ რომ ძალიან დიდი გაჭირვებაა ქვეყანაში, სულ უკან მივდივართ და შესაბამისად ხალხს ჭირდება ჩვენი თანადგომა იმის პარალელურად, რაც პოლიტიკური პრობლემები მიდის. ხალხს ჭირდება დახმარება და შესაბამისად გთხოვთ რომ გამოგვეხმაუროთ, მინიმუმ შევხვდეთ და თუ თქვა ვერ გავაკეთეთ ეს საქმე ჩვენი დანაპირვე პირველივე წელს ჩვენ თავისუფლად შეგვიძლია რომ დავამშვიდოთ ერთმანეთს ყველანაირი პრობლემის გარეშე. Მადლობა. Пато? Ну, ხელისუფლების დობა ეხლა თქვენ ცოტა რთული საკითხი არის, იმიტომ რომ თქვენ იცით რომ სახელმწიფო ტენდერები არის ინტერესი, ერთ-ერთი ინტერესი პოლიტიკაში მოსვლის, ეს პირდაპირ უნდა ვთქვათ. Მაგრამ ის ოდენობა რა თანხაც იკარგება სახელმწიფო ტენდერებიდან ყოველწლიურად არის უზარმაზარი. Ამიტომ ამის ასე ვთქვათ ნაწილის დალაგება სწრაფად შეიძლება სისტემის გასწორებით, როგორც თქვი, ოპტიმიზაციით მათ შორის ელექტრონული სისტემის და საგრძნობლად დიდი კარტელური გარიგებების შეკვეცით და მოსპობით. ბატონო გიორგი, ერთ-ერთ თქვენს წინა გამოსვლაში ახსენეთ, რომ არჩევნები გაყალბა და თქვენ ძალიან ბევრი კითხვები გაქვთ ამასთან დაკავშირებით. Და ეხლა ხელისუფლებას თავაზობთ თანამშრომლობას. როგორ წარმოგიდგენია თქვენ რამდენად ენდობით ამ შემთხვევაში ხელისუფლებას? Ანუ აქ დობაზე არა საუბარი. Არჩევნები რო გაყალბა ეს რიგითმა ბავშვმაც იცის, ხო? Ანუ ის ოდენობა რაც მიიღო ოცნება,
იგივე ოდენობა მიიღო 4 წლის წინ. ანუ ლოგიკაში არ შედება, აქ არც უნდა რაღაც ექსპერტული კვლევა. დობას რაც შეეხება, აქ დობაზე არ არის საუბარი, ანუ ჩვენ ფაქტიურად კიდევ ერთხელ ანუ აქ პრობლემა რა შეიძლება გამომდინარეოდეს ორ საკითხში. ერთი არის ის, რომ ყველა ტენდერში აქვთ ინტერესი, მე ამგონია რომ ყველა ტენდერში გქონდეთ ინტერესი თქვენ, მათ შორის 2000 ლარიან ტენდერში მაგალითად, ხო, რომელიც საკმაოდ დიდი ოდენობით არის, ანუ ყველა ტენდერში არის პრობლემა. შესაბამისად ჩვენ გთავაზობთ, რომ დაწყებული წვრილმანი ტენდერებიდან ყველა მთლიანად უმეტესობა ტენდერების 80% შეიძლება გასწორდეს და ამ უთავისუფლდეს ეს წელიწადში საშუალოდ მილიარდი ლარი, ეს ყველაზე მინიმუმ. ანუ თავანი დობის საკითხი, რაც შეიძლება თქვათ ხელისუფლებასთან იყოს, არის ის, რომ როგორ გაპიარდება მერე, ან როგორ გამოიყენებთ იმ შიდა ინფორმაციას. ჩვენ პირდაპირ გეუბნებით, რომ ჩვენ პიარი არ გვაინტერესებს, ვეუბნებით, რომ პიარი არ გვაინტერესებს, ჩვენ გვაინტერესებს შედეგი. და ჩვენზე დიდი გამოცდილება, მე არ ვიცი, რომ საქართველოში ჰქონდეს ვიმე სახელმწიფო ტენდერებში ყველანაირი სიღრმისეული მიმართულებით. მოგები, რა ახსენებთ, რომ ბიზნესიდან მოგიხარ პოლიტიკაში სახელმწიფო ტენდერები? კი, ან კი, 6 წელია დაახლოებით სახელმწიფო ტენდერებში არის ჩვენი კომპანიები, საკმაოდ დიდი პრობლემები შეგვექმნა, იმიტომ რომ სხვადასხვა ასე ვთქვათ ინტერესები გადაიკვეთა და ანუ ჯანსაღი კონკურენცია არ არის, მოკლედ ეს დიპლომატიური ენაზე ვთქვა, ჯანსაღი კონკურენცია არ არის და სისტემა ისე უნდა აეწყოს და შეიცვალოს, რომ ეს ჯანსაღი კონკურენცია ფაქტიურად გახდეს ავტომატური. ანუ ვერავინ ვერ შეძლოს მაღალ ფასში მაგალითად ტენდერის გამოცხადება და შესაბამისად ხელფასი ქონდეს შეკრული. და დანარჩენ საკითხებს უფრო სიღრმისეულად, თუმად სრულლი ექნებათ, შევხვდებით და უკვე შიდა სამზარეულოდ გავვლით. კიდევ ერთხელ ვაფიქსირებ, რომ ჩვენი ინტერესი არ არის რაღაც პიარული ნაბიჯები და მერე გამოსვლა და რაღაცის თქმა, რომ აი რაღაც არ წამოვიდნენ ისინი მოლაპარაკებაზე, ან რაღაც ხელი შეგვიშალეს. ჩვენი მიზანი არის, რომ ამოთავისუფლოთ თანხა. როგორ ამ კონკრეტულ სქემას ადგილზე შეხვედრით, შემოგთავაზებთ. მოუნდება კი ეს მასზე მოგებული სისტემის აი ესე ძირფესვიერად ამოყენება? ანუ საქმე რა შეეცით, რომ ძალიან დაწვრილმანებულია და დაქსაქსულია ეს პრობლემა. ადრე ესეთი მასშტაბები არ იყო, ანუ როგორც გითხარით, პატარა ტენდერებსაც კი პრობლემები აქვს. და მე არ ამჯერა ეხლა რომ თქვათ პრობლემები, როდესაც შეიძლება იყოს თქვათ მილიონიან ტენდერებში, მრავალ მილიონიანში, ხო? ხა ვის რაში უნდა აინტერესოს 2000 ლარიან ტენდერი, მაგრამ რეალურ პრობლემებია იქაც რა. და ეს არის სისტემის ბრალი. ამ სისტემას რო გავასწორებთ, 80% პრობლემის იხსნება ავტომატურად. და მე არ ფიქრობ, რომ დღევანდელ მთავრობას კონდეს იმის ფუფუნება, რომ მილიარდობით ლარი კარგოს. ამიტომ ამ მილიარდზე საუბარი და არა რაღაც მასშტაბურ კომპლექსურ ცვლილებაზე. მე იმიტომ ვახსენე, რომ თუ ჩვენ სრულ დაშვებას მოგცემენ, მაშინ სამჯერ მეც ამოვანთავისუფლებთ. მიხვდეთ? ანუ ამ ამოთავისუფლებული თანხით არაფერი არ ჩაგუნდება თვითონ იმ ჩინოვნიკების ჯიბეში. მაგას გეკითხებით, რამდენად მომდებათ მათ აი ამ სისტემის ამოპერიალებით? მაგას გესმით, რომ ნახეთ, თუ სრულად შემოგვიშვეს და უფლება მოგცეს სრული კონტროლის, მაგ შემთხვევაში უზარმაზარი თანხა თავისუფლდება. მაგრამ თუ მოგცეს უბრალოდ დაშვების დონეზე მხოლოდ და აი ამ სისტემის შეცვლის დონეზე, ამ შემთხვევაში ის ნაწილი თავისუფლდება იმ 80%-ის, რომელიც არის წვრილმანი ნაწილი, რომელიც მათ ინტერესში არ შედის. Ну, ეს რა არის ჩვენი თემა, შევთავაზოთ. იმიტომ რომ საქართველოს მიდის მე ამ შეკითხვებზე მომორგებული სახელმწიფო ფინანსური ბიუჯეტი, ხო? ის უფრო კარგად ეკონომიკა, ინტერესის პოლიტიკოსების უც მართლაც ძალაში არიან აი ამ ტენდერებით და ბიზნეს სექტორიდან მოყოლილი დეპუტატები ყავს საქართველოს. აი ამ დაშრა რამდენად რელევანტური იქნება? მოგეთ, მე არ მინდოდა ბოლომდე ასე ვთქვათ გავშალო ყველა ჩვენი აზრი რადევს ამ შეთავაზებაში. ყოველ შემთხვევაში იმას გეტყვით, რომ მოსახლეობა მიცის, რომ რეალურად ტენდერები არის ინტერესი, სახელმწიფო შესყიდვები, ეს იქნებოდა მიშას დროს თუ ამად დროს და ეს არ არის ახალი.
თუმცა მე ვფიქრობ რომ ძალიან საინტერესო პიარული ნაბიჯი იქნებოდა მათი მხრივ მინიმუმ ის რომ ნდობა გამოუცხადო უბრალოდ დაშვება მისცენ სრულებით ნეიტრალურ პოლიტიკურ ძალას რომელიც თავაზობს სრულებით უანგაროდ ანუ არაფერს არ ითხოვს ასე ვთქვათ უკან ხო და მინიუმათვის საინტერესო და ნდობისკენ გადადგმული პიარული ნაბიჯი იქნება. ამის იმედზე უფრო ვარ სიმართლე გითხრათ, ვიდრე იმაზე, რომ ვთქვათ, იმათ რაციონალურად რაღაცას მოიფიქრებენ და გადაწყვეტავენ. ხაროზები ახსენეთ, რომლის გამოსწორებასაც გეგმავთ თუ ეს შეთავაზება მათ მიიღეს. კონკრეტულად თუ შეგიძლიათ ამ ხაროზებთან დაკავშირებით მეტი ინფორმაცია მიაწოდოთ საზოგადოებას. არ ვიცით რა არის, როდესაც ეს შეთავაზება გვაქვს, მე არ მიდავდა ამის გასო ვთქვათ ამ შემთხვევაში ნაციონალებს, რომლებიც რაღაც შეთავაზებას იძლევიან, მაგრამ იმ ფორმით და ისეთი მიდგომებით, რომ იმ შეთავაზებაზე არავინ არ წამოვა, ხო? ანუ ჩვენ ვცდილობთ მაქსიმალურად დიპლომატიური ენით დავაჟღეროთ და ამ კითხვაზეც მარტივად პასუხობთ, რომ ეს არის ასე ვთქვათ, შიდა სამზარეულო, წარმოიდგინეთ რაღაც დიდი უზარმაზარი ტელევიზორი, რომელიც აჩვენებს და პულტით მართავთ. მაგრამ შიგნით ეს ტელევიზორი როგორ არის მოწყობილი, ეს დეტალებზე უკვე სასაუბროთ, ასე ვთქვათ, გვირჩევნია ჩვენ ადგილზე ვისაუბროთ ფუძნებასთან. ანუ ის თავზოთ კონკრეტულ მიმართულებას, ისინი ხარ აღიარებენ, რომ რაღაც კონკრეტული ხარვეზე არსებობს ამ სფეროში ამ მიმართულებით და თქვენ თუ საზოგადოებას არ აუხსენით და უფრო მეტი დაინტერესება არ გამოაჩინეთ ამ მიმართულებით, დაუშვათ ის წარმომადგენლები უარს განაცხადებენ და ითქმენ, რომ ხარვეზები არ არსებობს. Ну магас верит ყველი, იმიტომ რომ თქვენ როგორც ისიც წლებია მუშაობს ვენეციის კომისია საქართველოს სხვადასხვა სტრუქტურებში, რომ ოპტიმიზაცია მოხდეს სხვადასხვა სისტემის. რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სისტემა არის შესყიდვები. ამიტომ მათ აქვს თუ არ ვცდები 158 გვერდიანი რეკომენდაციების სია, რომელიც იქიდან ძალიან ბევრი არის შესასრულებელი. ანუ ეს არის სამუშაო პროცესი, ქვეყანა არ ვიცით რომ საქართველო არის სამწუხაროდ მესამე ქვეყნების, ეგრეთ წოდებული მესამე ქვეყნების სიაში. და ბევრი რაღაც არის შესაძლებელი, ამიტომ ესიც ციან თვითონ ძალიან კარგად მინიუმ ევროკომისიის რეკომენდაციებში რომ ჩაიხედოთ შესყიდვების სააგენტოს ოფიციალურ საიტზე წევს, ამიტომ მე ვფიქრობ რომ დახმარებაში უნდა გაატარონ ეს ჩვენი შეთავაზება, თუ რა თქმა უნდა დაგთანხმდები. თქვენ ვფიქრობთ რომ ბიზნესმენები ხართ, აი რამდენად არის მიზანი შეცვლილი და უშუალოდ დღეს, როდესაც საგანგებო მდგომარეობა გამოცხადებული და ხელისუფლებაში უნდა აღმოცენოს ყველაფერი, უბრალოდ ჩაერიოს ფასების რეგულაციაში და თუნდაც ბიზნესს მოუწოდოს აი თუნდაც საწვავის ფასის დაიაფებისკენ. რამდენად არის ეს აპროპირებული მეთოდი და თქვენ შემთხვევაში როგორ იყო მოუშვათ? ანუ აქ არის კომპლექსური პრობლემა. ძალიან კომპლექსური პრობლემა არის, ძალიან ბევრი თემა არის ერთმანეთზე გადახლართული. ეს აქციზების ფასი იქნება თუ ევროპული ბანკის თქვა ცესხების განაკვეთის გააზრდა, ანუ რეალურად ევროპული ბანკმა მაგალითად რა გააკეთა, რომ იმის გამო რომ მოკლევა და შეინარჩუნოს ლარის ასე ვთქვათ გაუფასურება, რომელთაც უკვე ასე ვთქვათ ვერ შველიან იმ რეზერვით, გაზარდეს განაკვეთი. მაგრამ 0.5% გაზრდილი განაკვეთი ხალხს გაეზარდა 4% ცესხები, რაც საკმაოდ დიდია, უზარმაზარი არის. ანუ იმის თქმა მინდა რომ ამ ბრიფინგში მე არ მინდა ეხლა ვისაუბრო ამ კომპლექსურ პრობლემებზე, იმიტომ რომ ყველაფერს უნდა შევეხოთ მაში, რომ აქ კითხვაზე გიპასუხოთ. ამიტომ თავშევე კავ ამ ეტაპზე დავველოთ რაც გიპასუხებენ და შემდგომ ბრიფინგზე შეიძლება ეს თემას წავაწიოთ. როგორ შეიძლება ამ ეს ფასების დარეგულირებაზე აქ არ არის მთავარი პრობლემა. მთავარი პრობლემა სისტემაშია და ამ სისტემის ცვლილება, როგორ შეიძლება ეს ჩვენს პოლიტიკურ პროგრამაშიც გვიდევს ვებგვერდზე და იქ უფრო ნათლად არის ყველაფერი.